მოსახლეობას ხვდება გუბაზ, სანიკიძე ამჯერად ქართული ოცნების, ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის, კანდიდატი ნიკიას დასხლების მცხოვრებლებს შეხვდა. მან ამომრჩეველს ქართული ოცნების საარჩევნო პრიორიტეტები კიდევ ერთხელ გააცნო და მოქალაქეების პრობლემები მოისმინა. ყველა საწუხებს ერთი და იგივე პრობლემა, ესა ხუთი პრობლემა, ეს არის გადასახადები, კომუნალური გადასახადები, ესა პენსიების საკითხი, ჯანდაცვა, განათლება და უმუშევრობა. აი ეს არის მთავარი პრობლემები.